გადავიდით სადილის მომზადებაზე. სადილი მორალბისთვის და სპორტსმენისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჭამა არის. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ თქვათ ვარჯიში და ვარჯიშის შორის იკვებებით, ან ვარჯიშის წინ იკვებებით. აუცილებლად და ძალიან მნიშვნელოვანია მაგიტომ. ამიტომ უნდა შედგებოდეს სადილი აუცილებლად ისევ ანალოგიურად ცილისგან, ცივა ან იყოს ქათამი, ან იყოს ხორცი, ან იყოს თევზი. ჩვენ შემთხვევაში ახლა ქათმის კელს მოგვიმზადებს ზუკა და აქ დავიწყებთ ახლა რას დავიწყებთ ზუკა ვიცი ალბათ ხო მანამდე რა კიდე ამ საერთოდ ქათამს და თევზზე გადავალთ. რაღაც პოსტნეულის რომ მივიღოთ მას ვიტამინების ცივი სუპი, რომელიც თავისუფლად შეგვიძლია მომზადოთ ორ წამში. მაიონეზი, იმიტომ მაიონეზი გეკეთება მარტივესია და განაპირი მაიონეზი არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პროდუქტი. კი ბატონო. და ეს სურო მაგალითად ყველაზე მაგარი ხალხის ერთი ჩვენ თვითონ არ გააკეთო მაიონეზი. მაინც შობია იმ ნაკიდ მაიონეზს ბევრად. მიგავახსენოთ სპორტსმენებს რომ მაიონეზი და რახუფილ მაიონეზში რა შედის არავინ არ იცის, როგორი ცხიმით არის მომზადებული. ამიტომ ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ მომწონს ზოგადად ეს დრესინგი ერთ-ერთი სალათის და ზუკა გვანახებს ხა როგორ გაკეთდება ეს და ცივი სუპი ზაფხულის თემაში არის თან და სასიამოვნოა ძალიან ბოსნეულსაც მივიღებთ ამით. და თან ანუ იდეაში რაც მაქვს რომ ამ ცივ სუპს მე ცოტა მე ისე გამოვიყენებ როგორც მაკარონის სოუსს რაც არის. ძალიან საინტერესოა. და ეგარიანტიც არის თქვა რომ გააკეთებთ აქ შევა საღამოს შეგიძლია გამოიყენო ვახშამისთვის სხვა ფორმაში. ძალიან საინტერესოა. აი მაიონეზისთვის რაც ვჭირდება არის კვერცხი, ან კვერცხის სოქსონია რომ მარტო გულისგან კეთდება მაიონეზი, მაგრამ რეალურად გულისგანაც შეგვიძლია გააკეთო, მარტო ცილისგან შეგვიძლია გააკეთო და მე ძირითადად ვაკეთებ ხოლმე მთლიანი კვერცხისგან უბრალოდ ყველაზე ადვილი რომელიც არის და არაფერი. ყველაზე ადვილიც არის თან რემოსანადებლად, რომ გამოვყოთ გული და ცივა. აი უმარტივესი არის მართლა კვერცხი, ცოტა ჭირდება შავა, შეგვიძლია იყოს ლიმონი ან ძმარი, არა. კი ბატონო. ძალიან ცოტა, აი ეგ ხო. ეს საკმარისი არის. სუპიად რაღაც პატარა ეს ჩამოვეჭრებოდა. ეს ცოტა მარილი. კი ბატონო. აი, ამას ვიწყებ დაბლენდერებას და ნელ-ნელა ვასხავთ ზეთს. დაახლოებით ერთი კვერცხს თავისუფლად შეუძლია, რომ დაახლოებით 9 ლიტრამდე ზეთი აიტანოს რა. მართლა? ხო და არის და კიდე ერთი ის რაც არის, ჯერ ვიტყვი და მე იმას ვიზავ, რომ თუ აგეჭრა მაიონეზი, ანუ აი იმის პრალია, რომ ძირითადად უბრალოდ 17 ზეთი მოგივიტარა და ვეღარ აიტანა მეტი. ძირითადად მაგის პრალია ხომ არა. რომ აგეჭრას თან მაიონეზი არასდროს არ უნდა გადაასხა რა, ეს გაჭრილი მაიონეზი იმიტომ შეგვიძლია უბრალოდ თავიდან ახალი კვერცხი ჩააგდო იგივენაირად და ის აჭრილი მასა გამოიყენო ზეთის მაგივრად და გააკეთებს ძალიან საინტერესოა. ანუ თუ აგეჭრა არ უნდა იყოს. ძალიან საინტერესოა. ამის გარდა ეხლა თქვა ვაკეთებ უბრალოდ ყველანაირ გემოს გარდა საბაზისოს და კი ბატონო. ისე შეგიძლია ვთქვა აი ამ მომენტშიც კი რომ დავუმატომ დოგვი ანჯიკა რავი რაც გინდა გემოსთვის სუნელი იქნება თუ ესა ნებისმიერ რაღაცა რა. და იწყებ დაბლენდერებას ამისას და მე ნელ-ნელა ასწავლ ზეითს. სასურველია ზეითუნის ზეთით დავასხათ როგორც ჩვენ კონტროლებს ისე. ძალიან მაინტერესებს ახლა გავსინჯო ეს კოლს თავიდებს აიდანმე. აი ნახე ბოლოში ამოჭრა. აგეჭრა. როგორ სკოლდება? აი ნახე აი ხე კაკას ვაჩვენებ. ეს არ შეგვიძლია არ უნდა გადავაცხოთ. ხო. ძალიან საინტერესოა. აი ბა ერთ მომენტში რომ გამიჩერდა შემთხვევით მაგითო აიჭრა. მაგითო აიჭრა. ეგ არის რომელსაც პრობლემა. ეგ გაიცა რომ ამეჩანა ხოლმე. კი. დავარია მეორეთ არ აგვეჭრას.
მნიშვნელოვანია და ესეც არა სიჩქარეზე, ანუ ერთი იმითი სიჩქარით რომ ხელით შეგვიძლია იგონა, გააკეთო, ოღონდ ხელით ჭირდება ცოტა უფრო მეტი დრო. და ძალისხმევა. მარილი და დავიწყოთ. აბა ნახოთ რა გამოვიდა. გამოვიდა. ვა, მაიონეზი გამოვიდა ჩვეულებრივი. ერთი გავსინჯოთ. ამას მე რეგიონების მიხედვით მარილი, ანუ თან რო აკეთებ ბაზას მე მიყვარს მაგალითად თან აი მარცვლოვანი მდოგვით გაკეთება, ან ყველაზე მეტად აჯიკით, რა ის რო აჯიკას თავიდან მე მყვერცხთან ერთად ერთ ყავს რო აგდებ, უკვე ძალიან კარგი ამბოსაცი. ვა, ძალიან გეუბნები. მაგაზე გემოებზე შეგიძლია ითამაშო. რამდენიც გვინდება, არის ჯამრთელი, რაც თავარია, შედგება თქვა ის გავაკეთეთ არის კვერცხი, მარილი, ჟამის ლიმონი და ზეითუნის ზეთი. რომელიც არის აბსოლუტურად ჯამრთელი, შეგვიძლია მიითვათ ხარ არის ძალიან ბევრი აუცილებლობა, მაგრამ მირთმევის, მაგრამ შეგვიძლია მიითვათ შეულებრივად აუცილებლად ჯობია ესე გაკეთება, უძე მაღაზიაში ვიხიდოთ. აი, კიდე ერთი რაღაცა ვთქვათ, რაც შეიძლება რომ იცოდენ, როცა აკეთებ ზეითუნის ამ ექსტრა ვირჯინ ზეთით, შეიძლება რომ თავიდან ახან ის იჟანგება სწრაფად ზეითუნის ზეთი. თავიდან შეიძლება ცოტა სიმწარე ქონდეს რა მაიონეზს, მაგრამ აი ცოტა ხანში რამდენიმე საათში გაზრდის სიმწარე და ნუ მაიონეზს არასდროს არ აკეთებ ერთი ამის რამდენიმე დღე. და ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ 4-5 დღის განმავლობაში დაახლოებით. მეტი არა, ეს არის განსხვავება თქვა ბუნებრივ პროდუქტსა და კონსერვანტებით გაჟღენთულ პროდუქტს შორის. 3 წელი რო ინახება. 3 წელი რო ინახება, რაღაცა არაბუნებრივია ეს რა თქმა უნდა. ესაც შეეხება მაიონეზს. ეხლა გადავიდეთ სუპზე. სუპიც, ანუ რავი, რეალურად ამაზე ეხლა მეც ამასაც ისე გავაკეთებ, რაღაც აბაზისო. და ამაზეც ნუ ძალიან კიდე რაღაც შესაძლებლობები არის რა. ეხლა ვაკეთებ უბრალოდ რაც კიტრით და პომიდორი, რაღაც წვანილით. დაახლოებით იმას ვეძახი ხოლმე მე რა დაბლენდერებული კიტრი პომიდორის სავაცი. ამას ძალიან უხდება, კიდე თუ დავუმატებ ნემე ნესვი მომწონს ძალიან, მოცხარით მომწონს ძალიან. და თბილი მჟავე გამოდის დაახლოებით. ცოტა სიტყვა და ყვება სიმჟავეც კარგად აქვს და ესე. რატომაც არის ხა ეს დამატებით კიდე უკეთესი, იმიტომ რომ დასაკუთრებით ზაფხულის დღეებში როცა ძალიან ცხელა და სითხეს კარგავს ძალიან ბევრს ბოსტნეულს ცალკე სითხე აქვს, ცალკე ვამატებთ ყინულს, ანუ წყალს ვამატებთ და ჰიდრატაციისთვის თან ცივი არის, თან კიდე ჰიდრატაციისთვის ძალიან კარგია. ჰიდრატაცია არის წყლის მიღება რა. წყლის ბალანსის აღდგენას ქვია ჰიდრატაცია. არის ძალიან კარგი, ამიტომ სპორტსმენისთვის არის ძალიან კარგი. სპორტით დაკავებული ადამიანისთვის. პლუს ბოსტნეული არის, პომიდორი, კიტრი, წვანილები არის. როგორც თქვით, რაც უფრო მრავალფეროვანი არის ბოსტნეული და ხილი, მით უფრო კარგი არის და მეტი მინერალები და ვიტამინებს შეიცავს, თქვენი ორგანიზმისთვის უფრო კარგი არის. კიდევ დაგვაუწყდა ჩვენი ამის თქვა, ეხლა გავაკეთებთ სადილი და ვახშამის ვარიანტს, იმიტომ რომ დაახლოებით გავს ერთმანეთს ეს ორი ჭამის დრო. ანუ თვითონ რაციონის მიხედვით გავს ერთმანეთს, ამიტომ მოდი გავაკეთოთ ჩვენ ახლა რამოდენიმე ვარიანტს და შეგვიძლია ეს ვარიანტები, მაგალითად ქათამი და თევზი გვაქვს ჩვენ დღეს. ეს ვარიანტები შეგვიძლია თქვა შუა დღეს ვჭამოთ ქათამი ან საღამოს თევზი ან პირიქით. და კიდე მოგახსენებთ სხვადასხვა შემცვლელები კიდე რა შეგვიძლია გავაკეთოთ, თქვა საქონლის ხორცით შეგვიძლია გავაკეთოთ იგივე თუ დაახლოებით მაგას ვიკაბეთ უკვე. და გვექნება სხვადასხვა სალათები, გვექნება სუპები, რომლებიც შეგვიძლია დავატრიალოთ. ერთადერთი განსხვავება იქნება თქვა სადილსა და ვახშამს შორის ის, რომ ვისაც წონასთან ცოტა პრობლემა გვაქვს, ვარჯიშის მერე მაინც და მაინც ძალიან ბევრ ბულბულეულს მიიღებთ, ან ბულბულეულს, ან მაკარონს, იმიტომ რომ ზედმეტი ნახშირწყალია
თქვენ ემზადებით უკვე ძილისთვის, ხომ? შესაბამისად ენერგია არ გჭირდებათ, ანუ ბევრი ნახშირწყლის მიღება არ გჭირდებათ და ამიტომ არ არის აუცილებელი რომ ძალიან ბევრი მივიღოთ. რამოდენიმე, თქვათ, ერთი მუჭის ტოვა შეგვიძლია მივიღოთ, იმიტომ რომ ნავარჯიშები თუ ხართ განსაკუთრებით, ისე არ გჭირდება. ნავარჯიშები თუ ხართ ერთი მუჭის ტოვა და ბურღულეულის მიღება შეიძლება და ეს დაკარგულ ნახშირწყალს არ ვიქენთ, ანუ უნდის მატებისთვის ნახშირწყლის მარაგის აღდგენაც აუცილებელია და ისე არ არის მარტო ცილა უნდა მივიღოთ, ორივე უნდა გქონდეს აუცილებლად. საერთოდ თუ იხელმძღვანელებთ ეგეთი გეგმით, ანუ როცა მიირთმევთ სადილსა და ვახშამს, ყოველთვის შეეცადეთ რომ ერთი მუჭის ტოვა თქვენი ყოველას ჩვენი ინდივიდუალური მუჭის ზომა სხვადასხვა არის, ერთი მუჭის ტოვა ნახშირწყალი ბურღულეული მივიღოთ და შევეცადოთ რომ ორი მუჭის ტოვა ცილა, ანუ ხორცი მივიღოთ, ან სხვა ცილის ვარიანტი. დანარჩენი ბოსტნეულზე და იმაზე სალატზე, ბოსტნეულზე მაგაზე შეზღუდვას არავის არ უწესებთ, არც ისე გიწესებთ შეზღუდვას, მაგრამ თქვენი ჯანმრთელობის კარგი იყოს და მეტი კარგად რომ ითამაშოთ რაგბი და კაი სპორტსმენები რომ გამოხვიდეთ, მაგიტომ წვალობთ და ვაკეთებთ ამ საქმეს ახლა ჩვენ. ეხლა რაც იმეშვებით, დღეს ამ სუპის გასაკეთებლად ვიყენებ პომიდორს, კიტრს, მწვანე წიწაკა, ბაზილიკი, ტარხუნა და ოხრახუში. ესეც, იმაზე რა ქვია, მწვანილები ვთქვათ, ვიღაცა შეიძლება ტარხუნა არ უყვარდეს და არ გაუკეთოს ტარხუნა და ან ნებისმიერ იმაზე რა. ეხლა ამდენი ბოსტნეული წარმოიდგინეთ, ეხლა ერთიანად რომ დავიჭიროთ და ისე რომ ვერჭოთ, შეიძლება არასასიამოვნო იყოს და სუპით ეხლა ისე გააკეთებს დარწმუნებული ვარ ზუკა, რომ ძალიან გემრიელი იქნება და ძალიან კარგი იქნება ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ძირითადად პომიდორი ამ მემაში სუპში უფრო მეტი არის, ჭარბობს, კონკრეტ ისე კიტრიკა. კი ბატონო. ანუ რამ მიზეზი აქვს მაგას თუ უბრალოდ? უბრალოდ ისე რა ქვია, გემოვნების მიხედვით. კი ბატონო. ძალიან გემრიელად გამოიყურება. ამაიცა ნიორსაც დაუმეტეს. დარწმუნებულია ძალიან გემრიელი იქნება და უმარტივესი გასაკეთებელია. როგორც ხედავთ, უმარტივესი გასაკეთებელია. ძალიან ჯანმრთელია. თან მე მიყვარს ანუ მოცხარით რო გააკეთებ თქვა თუ ცოტა მეტი უქენი კიდე უფრო კარგი წითელ ფერს მიცემს ან წითელ მოცხარით თუ გააკეთე და უფრო კარგი ცოტა სიტყვასაც დაუმატებს წლილი მჟავე თავისია წლილი მჟავე გამოვა კიდე ერთ საფეხურს მიცემს გემოსაც რა კი ბატონო ჩვენ გავსიჯო მარინე ბატონო ჯოსნჯო რა სიცხარეს აქ but მაგასაც როგორც კიდე იმას იზავ. გემრიელში ძალიან მაგარი. ძალიან ნიორი შემოგვაბო. ესეც მომზადეთ სუპიც გვაქვს. ეხლა გადავინაცვლოთ სალათი გავაკეთოთ. ეხლა რომელიც შეგიძლია მეყო თავისუფლად დრესინგის გავუკეთოთ. ძალიან საინტერესოა. გადავდივართ დასკვნით ეტაპზე, თითქმის მაგრამ ჯერ სალათს გვანახებს, აბა რა სალათს შემოგთავაზებ და მარტივ სალათი იდეაში ყველაფრისგან როგორც გინდა გემოვნების მიხედვით შეაკეთებ, ეხლა დღეს რაც გადავწყვიტე მე, უბრალოდ სალათის ფურცლები. ეს ნებისმიერ სალათის ფურცლებს შეგიძლია გააკეთო. მე მაგალითად ვარჩევ ამ შემთხვევაში ცოტა უფრო მომწარო სალათის ფურცლები, რომელიც არ უფრო თქვა და ეგეთი ისინი. შემთხვევაში მირჩევნია, იმიტომ რომ თქვა კარგარს ვიყენებ და დრესინგში სტაფს ვიყენებ, რომელიც თან სიტყვოც აქვს და ამიტომ ამ ტკბილის და ცხარის კომბინაცია ერთად კაი. ჩაგირთვები
კიდე ერთხელ ანუ ჩვენ აქ ამ გადაცემაში რა ვცდილობთ რომ ყველაფერი გავაკეთოთ აი უმარტივესი გასაკეთებადი რაც არის და დაგარწმუნოთ იმაში რომ ეს ყველაფერი ამის გაკეთება არ არის რთული და თქვენი ჯანმრთელობისთვის და თქვენი სპორტული კარიერისთვის ეს უნდა გააკეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა არ არის რთული და პლუს ეხლა ზუკა ისეთ ინგრედიენტებს აკეთებს სალატში, ვიღაცისთვის შეიძლება ცოტა შემაშინებელი იყოს, მაგრამ დამოწმუნდეთ ძალიან გემრიელია, ტკბილი ცხარეს კომბინაციები არის და თან უმარტივესი გასაკეთებელია. ეხლა აქ ის ვარიანტიცაა, რომ რაღაცა დონით ხილსაც და ბოსტნეულსაც ერთად იღებ და კი ბატონო. ნახშირწყლის მარაგს ივსებს და თან ჯამთელი ნახშირწყლის ყველაზე ჯამთელი რაც არის იმის. ამაზე კიდე ეს რა ქვია, სალათაზე რაც არის, თქვა წასაღებად რა თუნდაც ლანჩბოქსი ლანჩისთვის პატარა ყუთი რო გაიმზადოთ წასაღებად, ეს სალათა შეგიძლია თავისუფლად უკვე გამზადებული ჩადო, ერთადერთი თქვა დრესინგს არ მოასხავ, ცალკე ჩადებ, რაღაც პატარა კილაშია, აუც ნებისმიერ რაღაცაში. მე ვერ მოვასხავ. არ დააჭყოს საფუძვლები მოასხავ მე რა, ამიტომ შეგიძლია ეგეც თავისუფლად. ერთი კითხვა მაქვს, მიგოზის ან თხილეულის დამატება თუ შეიძლება ამაში? რა შეიძლება. და ეს შეავსებს საბოლოოდ, ანუ ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, რომ ნახშირწყალი, ცილა ნახშირწყალი და ცხიმს დავამატებთ, ამ დადებით ცხიმებს დავამატებთ, კი ბატონო, ზეითუნის ზეთით დავამატებთ სალატში და პლუს თხილეული ნუში იქნება თუ მიგოზი იქნება, მაგითაც შევავსებთ ამ იმას რა ქვია, რაციონს ყველაფერს და ძალიან გემრიელი იქნება თან. ყველაფერი ამასთან ერთად. რა ვიყენებ კიდე ყავბაღს. კი ბატონო. და ყავბაღს ესე იმას ვიზავ პირდაპირ, ცოცხლად იმას ჩავად. ვისაც პრობლემა გაქვთ, თქვა ყავბაღი არ მოგწონთ, შეგვიძლიათ მარტივად ამოიღოთ სხვა ბოსტნეული ჩაამატოთ. რას ურჩევთ კიდევ თქვა ყავბაღის მაგივრად ზუკა? არ ვიცი, ნებისმიერ იმაზე შეუძლია გააკეთოს, თუ უნდა კიტრი შეუძლია ზუსტად იგივენაირად ჩაათავოს მაგალითად. არ გემოვნების მიხედვით არა, რომელი ბოსტნეულის თვითონ ურჩევნია. კი ბატონო. ანუ როგორც ხედავთ, მაქსიმალურად ფართო არჩევანი გაქვს გამოყენებისთვის ამ საკვების და სალათების, რაც გინდათ ის გამოიყენეთ, უბრალოდ მიეჩვიეთ თქვენთვის საკვების მომზადებას. ეს არის აუცილებელი. მზა და სწრაფი კვების ობიექტებს მაქსიმალურად მოერიდეთ, იმიტომ რომ ცუდის გარდა ეს თქვენ არაფერს არ გაძლევთ, გართმევთ ენერგიას, გართმევთ წყალს, გავსებთ ტოქსინებით და ზეთის ტოქსინები არის 1000 ჯერ განაკეთებ ზეთში გაკეთებული საჭმელი არის და არის ძალიან ცუდი. იზრუნეთ თქვენი ჯანმრთელობა, თქვენს ჯანმრთელობაზე. დრესინგს უკეთებ, ანუ ესეც იმაზე არის რა, ბევრი რაღაცა შეგიძლია კომბინაცია გააკეთო. ძირითადად თავარი არის ხოლმე რომ თქვა ცოტა მარილი, თქვა ლიბანიან ძმარი და ზეთი და მე კიდევ თქვა სხვა რაღაცებსაც დავუმატებ, აბსოლუტურად ჩემზე არის. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ის ძალიან ბევრ სალათასთან უმწოს მე. ესე გაშევი თაფლი, ეთიკოზი, თაფლი, იმას სალათას აკეთებ, რამდენად ხინდა სიტყვა რო იყოს. თაფლი თქვა ტკბილი თუ არ უყარს ვინმეს შეიძლება რამით რო შეცვალო ამ დრესინგში ალბათ არა, ხო? ამ დრესინგში ნუ აი თაფლის ეს არა, შეგიძლია მაგალითად იცი რა შეგიძლია გააკეთო თხილი თუნდაც ზეითუნის ზეთთან ერთად რო დააბლენდერო. შეგიძლია აი გამოიყენო როგორც ხო თხილის პასტასავით გამოდის, უფრო მეტად გააძლიერებს ზეითუნის. უმარტივესად, ანუ თუ ტკბილი არ მოგწონთ, ერთ-ერთი ვარიანტი კიდე არის. რეალურად ამას ბევრი სიტყვა რა, ლიმნის წვენიც აქვს, მე სიცქარესაც უშვებ, სიტყვა რა, უფრო რაღაც არომატისთვის ვიყენებ ვიდრე სიტყვისთვის რა. და საინტერესოა. როგორც ხედავთ, აი ზეითუნის ზეთი იხმარება, უმად არის ძალიან ჯანმრთელი და კარგი, ყველაზე არის ჯანმრთელი უმად და ეს არის დადებითი ცხიმებში, ალბათ მეფე არის ერთ-ერთი და მაქსიმალურად შეეცადეთ გამოიყენოთ, შეეცადეთ ჭამოთ ორგანული საჭმელი, ჭამოთ ჯანმრთელი, ბუნებრივი, რაც ხეზე იზრდება, რაც მიწისქვეშ იზრდება, რაც ბუნება გვაძლევს, ის მივიწვათ და არა ადამიანის შეთითხმული რაღაცა, რაც ორგანიზმისთვის მოსანელებლად ძალიან რთული არის. და თვითონ პროდუქტების
ყიდვისასაც მე მგონი უნდა გაითვალისწინო ჯობია რომ თქვა ეცადოთ რომ მაქსიმალურად ადგილობრივი და თქვა სოფელში მოყარილი პროდუქტი აქვე იყიდოთ ვიდრე სუპერმარკეტში რომელიც არ იცი საიდან მოდის და როგორ არის მოყვანილი ვისი გაზეთი აუცილებლად კი ბატონო ამიტომ თქვენ თუ ერწახოთ მშობლებს თხოვეთ რომ ბაზარში წავიდნენ და ჯანმრთელი საკვები შეგიძლიათ წავიდნენ უკვე აი თითქმის ყველა ქუჩის კუთხეში დგას ვიღაცა ერთი კალიმანი ვიღაცა კაცი რომელიც ყიდის ადგილობრივ ბოსტნეულს და არის რაღაცა ვებსაიტებიც გააკეთეს უკვე სახში მიტანიც ყველაფერი ამიტომ გასაქცევი არსად აღარ გაქვს რა უადვილესი არის სოფლიდან პირდაპირ პროდუქტები მოაქვს სახში ანუ უმარტივესად ერთადერთი ალბათ საშუალების ამბავია, ანუ ვის რამდენი საშუალება გვაქვს, ვისაც მეტი საშუალება გვაქვს, სახში გამოიწერთ ალბათ მარტივად და. ეს მიგინი ადრესი. ხოსონჯა აუცილებელია. всё. ეგას სიმწარე. ძალიან მაგარია. ცოტა კავშირია. ძალიან მაგარია. თან ეს ცალკე დრესინგი ნუ ყოველთვის ისაა რა, ცოტა შეიძლება. ცოტა მძაფრია, რა თქმა უნდა. მამასთან ძალიან კარგია. უმარტივესად გაკეთდა სალათი, რომელიც შედგება რისგან შედგება ზუკა? ესე იგი, სალათის მურსხები, ყაბაყი, პამიდორი და გარგარი. ყაბაყის მაგივრად კიდევ ერთხელ გიმეორებ, შევიძლიათ მარტივად გამოიყენოთ კიტრი. არ მიყვარს ხო ყაბაყი? არა, მე მიყვარს, მაგრამ ვიცი ძალიან ბევრი მოთამაშეები, ვისაც ჩემში გაუვლია, რომ ყაბაყს არ მიეკარებიან რა და მაგიტომ არა და სასარგებლოა ძალიან. კიტრზე ბევრად სასარგებლო არის. თუ არ გაქვთ ამაზე თქვა პრობლემა, აუცილებლად მიიღეთ ყაბაყი. თან სეზონური ხილია. მაქსიმალურად ხო დაგვაუწყდა მაგის თქმა, ზუკას მაგას იძახდა მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ სეზონური ხილი და ბოსტნეული მიირთვათ და არა გაყინული და ჩამოტანილი თურქეთიდან თუ საიდანაც იქნება სეზონზე რაც არის აქტუალური ის ხილი მიირთვით ჩვენთან მოყვანილი. ხილი და ბოსტნეული. სხვა თუ არაფერი გემოშიც იმხელა განსხვავება, როცა ჯამ რაღაცა სეზონურს ადგილობრივს და კარგად მოყვანილს ვერ შეადარებ გემოს უბრალოდ. კი ბატონო. რაღაცა ეს ჩვენი სალათი. ამას შეგიძლიათ კიდევ თქვა ყველიც დაახეხოთ რომელიმე მაგარი ყველი თუნდაც აი თუშური კალთი მაგალითად ალბათ ძალიან მოუხდება ამას. ან არ ვიცი ნებისმიერი ისა შეგიძლიათ რომელიც სახეზე რომელიც გვექნება სახში რომელიც არ მოვაყავთ მოუხდება ნამდვილად რა ჩაჭრა წვილად სულგუნია რაღაცა როგორც იმის მიხედვით გააკეთო რა საინტერესოა ძალიან ამას აუცილებლად დავაგემოვნებთ და ეხლა დავიდეთ თავარ კერძზე რომელიც იქნება თევზი და ქათამი ქათამი მერე? კი ბატონო. თევზი დავიწყოთ მაშინ. ახლა ზუკა მოგვიმზადებს თევზს, კალმახს, რომელიც ყველაზე ადვილად შესაძლებელი არის და ყველაზე ბუნებრივი არის ჩვენს რეალობაში. და ზუკა რა შემოგთავაზებ? ხო, ეხლა კალმახზე თან აი მარტივი რო იყოს, რა როცა იგივენაირად შეგვიძლია ჩვენს დროს სუპს რო სააკეთებდი, თქვათ რა მწვანილების ტაქში და იგივე მწვანილების ამოყენებით. თან ახლა ჩვენ თქვით რომ თქვათ ხილეული ძალიან კაი არის. გავაკეთებთ აი პესტოსავით, რომელიც იქნება ნიგზით, თქვათ ბაზილიკი, არხმნა ისეთ შეგიძლია შეცვალო, შეგიძლია პიტნაც დაუმატო მაგალითად თუ გინდა, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ. ნიგოზის მაგალითად ბოდი შევაწყოთ. ნიგოზის მაგალითად თხილი შეიძლება გამოიყენო? კი. ანუ თხილი შეიძლება. ნიგოზის საშუალება თუ არ გვექნება, თხილის თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ. თხილი ნუშით შეგიძლია გამოიყენო. კი ბატონო. ეგეც აბსოლუტურად იმაზეც არის რა, გემოვნებაზეც. დიახ. როგორი მიშოვა რა. მე ხა ვაკეთებ ნიგოზი, ცოტა ტარხუნა, ცოტა ოხრახუში და ბაზილიკი აქვს. ზეითუნის სეთი, რა თქმა უნდა, მარილი. და რომელსაც ამას ჩავუდებთ თევზ გულში რა, მოტყენით. კი ბატონო. ცოტა რეჰანიც უქნათ. დამატებით არომატს მიცემს ძალიან გემრიელს. ჩვეულებრივი კალმახი აღარ გამოგვივა, რაღაცა არაჩვეულებრივი გამოგვივა. თუ თქვა სიცხარე გინდა შეგიძლია ცოტა რაღაც დავუმატო. და ეს თავია ეს ლიმის წვენი
ზოგადად მჟავიანობა ძალიან კარგია. პროდუქტებს ხდება და ისედაც ჩამრთელი. ისედაც მჟავიანობა, თქვა ლიმონს თუ მივიღებს, თქვა ჭამის განმავლობაში ჭამის წინ, ან ლიმნიან წყალს თუ მიირთმევთ ნახევარი საათით ადრე, კუჭის მჟავიანობას გიზრდით და მონელებაში გეხმარებათ და ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რაოდენობითაც არა. შეიძლება პრობლემა გამოიწვიოს, მაგრამ ესე მარტივად ხდება ყველაფერი. ზეითუნის ზეთი. თან ზეითუნის ზეთი და ეს მინუსს თავიდან რა გავაკეთებ ხმარება, რა იმუშავა მას დუს ამენდერე. თან ესეთ მასა როცა კალმავს თქვა გულში გავუკეთებ, იმაში დაეხმარება რომ არ გამოშლეს თევზი. კარგად და უფრო ისეთი წვრიანი ხორცი გქონდეს რა. ეხა ამას კიდევ საკმაოდ სქელი მასა უნდა იყოს, ხო? სქელი მასა არის, რომ კარგად შევძლოთ, რომ წაუშვოთ თქვა კალმავს გულში. ჩაუქენ ამას. ეს იმაზეც არ უნდა ინარგულო, რამდენად ერთფეროვანია ეს მასი თუ რაღაცა მე პირიქით მოწოს, რომ თქვა ცოტა ნიგზებიც თუ არ არის ბოლომდე დაბლენდერებული. კი ბატონო. რაღაცა ესა პირიქით უკეთესი არის. ეგ რაღაცას დავამატებ, თუ მაინც და მაინც და თქვენ ვერ ახერხებთ თქვა ამის მომზადებას, რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო აყურებიათ თქვენს მშობლებს ეს ვიდეო და აუცილებლად დაეხმარებათ მათ, რომ ცოტა მრავალფეროვანი საკვები შემოგთავაზონ. ქართული რეალობა არის ეგეთი, რომ მშობლები გვიკეთებენ აუცილებლად საჭმელს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გიბიძგებთ იმისთვის, რომ თქვენ თვითონ მოიმზადოთ, მაგრამ ყოველ ცუდ ვარიანტში მშობლებს ანახებთ, მშობლებსაც მოეწონებათ და დაეხმარებათ, რომ თქვენ შემოგთავაზონ უფრო მრავალფეროვანი საკვები. და ჯამთელი რაც მთავარია. ეს ეხლა უნდა უბრალოდ ხუმელში შევდოთ. 180 გრადუსზე დაახლოებით ამის გასაკეთებლად თან ეგაა რომ ძალიან ცოტა ხანი ჭირდება რა თქმა უნდა მალე მზადდება დაახლოებით მაქსიმუმ 15 წუთი უნდა რა. ვისაც გრადუსიანი ღუმელი არ გაქვთ, თევზს როგორც ამზადებთ, ისე და შეწვათ ალბათ ხო? მარტივად ანუ ყველანაირი მის გარეშე. თან ამას ცოტა იმას გადავუსვათ. ეს შეგიძლია თუნდაც ეს მასა იგივე ზემოდან გადავუსვათ ცოტა. ან შეგიძლია უბრალოდ ესეც რა ქვია, ცოტა ზეითუნის ზეთი გადავუსვათ ორივე მხრიდან და რო არ გამოშლეს ხო? უბრალოდ არ გამოშლეს და თან ზეთი არის ნემის სითბოს კარგი გამტანი, რომელიც ეხმარება შეწვაში, ხო? შეწვაში. კი ბატონო. საინტერესოა რა. ეს შეგიძლია თქვა ღუმელის გარეშეც გააკეთოთ, თუ თქვა არა გაქვთ ღუმელი ან ესე არანაირი პრობლემა არა. ტაფაზე შეგიძლიათ საფანელში ამოავლოთ მაგალითად და ტაფაზე შეწვათ. ღუმელში მე რასაც თქვა როგორც მირჩევნია რომ გავაკეთო არის ცოტა ხანი თავიდან თქვა ალუმინის ფოლგას გადავაფარებ პირველი 5 წუთი და მე მოვაშორებ რომ ეს კიდევ რისთვის ეს არის იმისთვის რომ თქვა თავიდან დაწვაზე მეტად ეს ცოტა თავისი ორთქლშივე ჩაიხარშება სავით და მე უკვე რომ მოხსნი უკვე ის აორთქლდება ზედმეტი შეიწოვოს ეს ყველა არომატის შიგნით კარგად გაუჭდება ეს არომატები რა. კი ბატონო. შეგვიძლია ეს ხუმ გადავაფაროთ ხუმელში. გადავაფაროთ ხუმელში. ამას აღარ განახებ. მე ვფენებთ როგორი გამო. ჩვეულებრივი ელემენტარული პროცედურაა, ამიტომ ხუმელში უნდა შევდგათ, მეტი არაფერი. გადავიდით მეორე მთავარ კერძზე. ამაზე რას გვეთქვი ზუპა ამ კერძზე? ეს ვაკეთებ ნუ ცოტა დრინკს საპატი დააკათმით, ოღონდ ცოტა ესე რა ქვია, იტალიური სტილში და დაახლოებით ან როგორც ის ამზადებენ. შეგიძლია რომ არის ვარიანტი რომ ცალკე მოხარშო ბრინჯი და მე გავუკეთო, მე ტაფაზე შევურიო, თქვა ქათამი და საკო ცალკე მომზადებული და შეგიძლია პირდაპირ ერთად გააკეთო და მე ამ შემთხვევაში ანუ ერთად გავაკეთებ. რომელიც
რაღაც ანუ სხვადასხვანაირი გამოდის რა უბრალოდ ტემპერატურაც და ემოციაც რაღაც კრივ მე ისმის რავი რაცები არის ამის არ უყვართ ხახვე პირდაპირ ხდებათ ან არ ვიცი ესე შეგიძლია ვთქვა თუ ძალიან აგიჟებული ხალხს საერთოდ არ უქნა მაგრამ რავი ძალიან ხდება თან მეთმეტას თავიდან ჯერ პირველ რიგში ხავს და ნიუ-იორკს ცოტათ მოვთუშავთ ცოტა ხალხმა რომ კარამელიზება აისადოს სწორი გავუვიდეს და მე დავუმატებ სოკოს და ქათავს მე უკვე პროსპრინგს ეხლა მე პირდაპირ ჯერ ტაფაზე ვყრი არ ვაცხელებ ტაფას და არც ეს იმიტომ რომ გაჩნია როგორი მომზადება უნდა რა თუ როცა თქვა თავიდანვე გაცხელებულზე ყრი გარედან უფრო სწრაფად იბრწება შიგნიდან უფრო ცოტა სხვანა ისეთ რჩება და ესე როცა ერთად აკეთებ თავიდანვე მაშინ იწევს ცოტა აი ხარშვესავით იწყებს და მე იწყებს უკვე მოვთაწევ შიგნიდანაც მზადდება შიგნიდანაც უფრო სხვანაირად თანაბრად ერთი ის თქვა მე რაც მეკმარება ანუ ზოგ ბევრს არ იმეფება ხოლმე ზეთის გარდა შეგიძლია თავიდანვე იქნა ან აი კარამელიზების პროცესისთვის ცოტა თავიდანვე წყალი რო დაახსნას ცოტა თავიდან სანამ წყალი არავარ ტყდება ეს ტემპერატურაზე იხარშება ყველა ეგ ზოგი წვრილად დაჭრილი ვთქვათ რომ მალე არ დაიწვას და რაღაცა თავიდან ცოტა ერთ ტემპერატურაზე მზადდება და მე იწყებს უკვე შეწვას თანაბრად რა ერთ რაღაცას დავამატებ თუ მაინც და მაინც არ გვაქვს საშუალება იმისი რომ ზეითუნის ზეთი შევიძინოთ და კაი ხარისხის რაფინირებულ ზეთს კარაქში შეწვაც ჯობია რა ამიტომ ხარისხიანი კარაქში შევიძინეთ და კარაქში შეწვის მაინც და სოფლის კარაქი იდეალური იქნება ამ შემთხვევაში გადავიდეთ ახლა შეწვის პროცესს წყალი რისო შეიძლება ზოგან აი მაგას იცით თავიდან სანამ წყალი გავართ გავთ წერან ვერ გავიგე კი ბატონო მარი შემიძლია თავიდან მოვხდეთ ცოტა ასკაფეს კიდე პროცესს გამოყოფს ეს რა სოკო არის ესე უთხრათ ის არის ხის სოკო ყველგან იყიდება ეს უკვე მაგრამ ეხლა თან ისეთი სეზონია რომ ძალიან ბევრი ტყის სოკო შეგიძლია იშოვო ამ ბაზარში კი არა და შეიძლება თუნდაც რომ წახვიდე ძალიან კაი არის და ეხლა ძალიან კაი სოკოები არის ტყის რომელიც რა ვიცი ამაზე ბევრად გემრიელი არის სოკოს გარჩევა თუ ვიცით მაგ შემთხვევაში მაგრამ ამიტომ უკვე ბაზარ შეგვიძლია ვიყიდოთ თუ გარჩევა ვიცით ხო ცოტა სიარული ძალიან მე პირადად ძალიან სასიამოვნო დილით გარიჟრაჟზე ამის დაჭრასაც ანუ ესეთი გადამწყვეტი ესეთ მნიშვნელოვანია როგორც თქვა გირჩევნია შენ რომ თვითონ კეთში მოკვდეს სკლათ იყოს თუ თხლათ იყოს წვრილად იყოს რაღაც როგორც გირჩევნია ისეთ დაჭრება კი ბატონო თქვათ მომზადებისთვის უნდა იცოდო ყოველთვის რომ დაჭრა ასეთი ისე მეტნაკლებად თანაბარ ნაჭრებად რომ თანაბრად მომზადდეს კი ბატონო ეხა კიდე იქით ვაჩვენოთ ერთი რაღაცა რაც ანუ ამ მთელი მომზადების პროცესში თქვათ სტაფილოს ანათლები იყო თუ ბროკოლის წიდები თუნდაც მწვანილის უკანა ისინი არ გადავყარე მე და ცალკე მოვხარშე რა რომელიცაც გავაკეთე ბულიონი და ეხლა ამ ბრინჯის მოსახარშად დავკეთე გამოვიყენებ იმ წვენს რა უბრალოდ კი ბატონო ნაკლებ რაღაცას ყდი და ბოლომდე იყენებ იმ პროდუქტს რა ის ანათალი და არის კიდე ნიუტრიენტები კარგი დარჩენილი შავთელი რომელიც გადაწყვრავ არის შეგახსენებთ რომ ეს ზეთის რაოდენობა არ არის ეს ბევრი რვასხია წყალი არის უფრო მეტი ამას წყალს თვითონ ისიც უშვებს წყალს ხახვით უშვებს თავის წყალს და დეთან ის არის დამატებული ეს ხახო დავუვით ამას უბრალოდ მოიბრაწოს თუ შეგვიძლია მანამდე ჩვენ დავიწყოთ ცომი მომამზადოთ პასტისთვის კი ბატონო ანუ შემდეგი რასაც ვაკეთებ პასტა ხო ესე იგი ხო ანუ ცომის მომზადება რავი ძალიან ბევრს გონია
თან რთული რა და ანუ კი გაჩნია რის სამზადებს ზოგი არის რომ მართლა რთული მოსამზადებელი ისაა, მაგრამ ეხლა გაჩვენეთ რეალურად რომ მაგარონ პასტა შეგვიძლია ჩვენ თვითონ გავაკეთოთ სახში და საერთოდ რა ბევრად უფრო ისაა, უფრო მალე წინხარშება და თან გავაკეთებთ ისე როგორცაც თქვა მინდა რა ყველანაირად ეს შეიძლება რომ გაკეთდეს თქვათ მარტო წყლითაც, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მეტი საკვებიღირებულებაც რო ქონდეს და ნუ გემოც ბევრად უფრო კარგი ექნება, მე წყალს ეხა საერთოდ არ გამოვიყენებ და მთლიანად კვერცხით გავაკეთებ რა. კი ბატონო. მაგრამ რეალურად შეიძლება რომ გაკეთდეს მთლიანად წყლითაც საერთოდ კვერცხით. ანუ საკმაოდ ბევრი კვერცხი იხმარება, ანუ ცივად ცილის შემადგენლობაც ბევრი აქვს რა. ან მაგაზეც იმაზე არ გააჩნია თან რამდენს აკეთებ, აი გაჩვენებ ეხლა დაახლოებით 8 გრამით ცილა არის თითო კვერცხში, კვერცხის ზომის და მიხედვით გამომდინარე და შესაბამისად ეხლა მე-5 კვერცხს ვტეხავთ უკვე. ესაა დაახლოებით ვაკეთებ, ეხლა ეს არის თვიან 9 კილო, ასე რომ დაახლოებით 250 გრამი ქვილი ვაკეთებ. კი ბატონო. ანუ 5 კვერცხი 250 გრამი ქვილი, ხო? და ძალიან ისეთი გამოვა. შეიძლება ცოტა ქვილის დამატება მოგვიწიოს. აი ესეთი დილეტანტი ვარ ხა ამ საქმეში. პირველად ნახულობ მაკარონის მომზადებას, პასტის მომზადებას, ცოტა ზეითუნის სვეტი. ცოტა მარე. არაფერი ეს უნდა აურიოთ. ერთიანი მასა უნდა გავაკეთოს. ეს არის და ეს ანუ გამოდის რომ ქვილი და კვერცხი არის, მაგრამ შეიძლება ქვილი და წყალი გააკეთო მარტო სხვა არაფერი არ. არა, ჩვენ შემთხვევაში როგორც ახლა სპორტულ ამბავში კვერცხი აუცილებლად ჯობია, იმიტომ რომ მაკარონიდან პასტიდანაც ვიღებთ ცივას. აი ამ შემთხვევაში ცოტა 5 კვერცხი 250 გრამისთვის მეტი არის და დავამატოთ. სულს დავამატოთ და. მე ვარ კლიანად აიქანს. კი ბატონო. მოგავთ 350 გრამი გამოვიდოდა ხო ქვილი? ნახევარი კილო. არა, ნახევარ კილოზე ცოტა 400 გრამი. 400 გრამი ქვილი გამოვიდოდა 5 კვერცხზე. ცოტა ხანი შეგვიძლია დავასვენოთ ის ცომი. მანამდე დავამთავროთ ეს გათავი და მერე მივხედოთ ის რომს. მე ალბათ გაბრტყელებოდა დაჭირდება ამას ყოველთვის. კი ბატონო. ამასოდეს ეს ხალხიდან მომზადდა. ხალხიდან მეორე თორე მოიწიშება. შეგიძლია კიდევ უფრო დაელოდო და კიდევ უფრო მეტად შებრაცო. შებრაცო. მერე ვიცოდეს რა. სოტოზე მე მაგალითად მირჩენია რომ გაიჩნია როგორ გირჩენია სულ დამზადებული. თუ უფრო მაღალ ცეცხლზე აკეთებ, ნაკლებ წყალს გამოვიხსენებ და უფრო მოიბრაწება, თუ უფრო დაბალ ცეცხლზე უფრო ჩარგლდება, ჩაიკეთება და მოიწიშება. კი ბატონო. როგორც გირჩენია. ხახვის პრინციპია, ხო? ხო რა. და ეხლა შეგვიძლია ცოტა ოდნავ ცოტა მოიწიშოს და ქათამიც და ქათამის დაუმატოთ. ქათამის რა იმინდა რომ მაღალ ცეცხლზე მოიბრაწოს თავიდან. და მერე უკვე თან ბრინჯსაც აქვეჩა უკრეთ და დავასხავთ ბულიონს. და ანუ უკვე მერე ყველანაირად მომზადება. თავარია თქვა გარედან მოიბრაწოს ეს ქათამი. კი ბატონო. ამ ხელა მასაში ქათამს რო უზავთ მოიბრაწება, ხო? ისეთი არომატებია. ძალიან გემრიელია უკვე. გემრიელთან ერთად ჯამრთელი არის. ქათამი, ხო ქათამი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, მე გავიყენებ მთლიანი ქათამი. წყლები გამოვეცალე და ხორცს ვიყენებ მარტო, მაგრამ თუ შეიძლება რა ვიცი, ნებისმიერი კარგი ხარისხის
ეს მეტიადაც მაგალითად უფრო მერჩევნია სხვანაწილები ხოლმე, იმიტომ რომ გემოვნების ამბავი ის ცოტა მშრალია. გემოვნების ამბავი არის, მაგრამ ცილის შემცველობა მკერდში უფრო მეტია, ამიტომ ჩვენ გირჩევთ მაინც მკერდი გამოიყენოთ. ჩვენ რეალობაში ჩვენ ქათამს ესე ვერ გავარჩევთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ვერ არჩევს. ზარეულებით, ამიტომ ალბათ უფრო ფილეს მივეტანებით, შეიძლება უფრო ხარისხიანი და ხარისხიანი ფილე შეიძინოთ. დანარჩენი იგივე პროცესით მივყვებით ყველაფერს. ალბათ ანალოგიურად შეგვიძლია თქვა საფრთხის ან ფოსფორის გამოყენება ამ კერჩი, ხო? შეგვიძლია ესეც და ისიც არანაკლები გემრიელი იქნება. უნდა გაითვალისწინოთ, თქვა გააჩნია რა საფრთხის ფორს შეიძლება ცოტა უფრო დიდი დრო ჭირდება ეს მოსამზადებულად და უნდა გაითვალისწინოთ, თქვა ან ცოტა ხანი უფრო დიდი ხანს გაეჩეროთ აფეთი და სანამ თქვა ბრინჯი და წყალს დაამატოთ, რომ ბრინჯი არ გადაგიხარშოს სანამ მომზადდება. ქათამს, ну, თან მეტუმეტეს ფილე ძალიან მალე მზადდება და ბრინჯის მოხარშვაც მარტივესი პროცედურა არის. ხო, მეტი მარტივი არაფერი არ არის, წყალი უნდა მოვავადუღოთ, ჩავყაროთ და რამდენიმე წუთში მზად იქნება. ხო, ბრინჯიც, ანუ თან იმაზეც არა, ბრინჯის სახეობაზე ზოგს უფრო მეტი ხანი ჭირდება, ზოგს უფრო ნაკლები, ერთად უფრო მრგვალი ბრინჯი რომელიც არის, მაგალითად als trainers დავარქვა, აი trainers-ად წყალი ხესასაერთო ვაკეთებ ბულიონი ვაკეთებ, რომელიც აფილი არის უკვე და ვინც აქვე ჩავყდეთ და აქვე დავასხავ წყალს ის გემოები ყველაფერი ამ ხათმის სოკოსი ბულიონის ალბათ გაუჩნდება ბრინჯსაც და ძალიან მაგარი იქნება, ესეთი მომზადებული არ მინახიან ნამდვილად, საინტერესოა. ცოტა როგორც იმოიბრაწება ეს რა, ანუ ვახშამი დავთ მე უმატებს ბრინჯს. ესეთი რაღაცას პირველად ხედავ მე და მაინტერესებს როგორი გამოვა დაფაზე უმიბრინჯი სისტემა. ესე შეგვიძლია თავიდან რა სანამ ბულიონს დავასხავთ, ცოტა აურიოთ რომ ზეთში და იმაში ცოტა ბრინჯის თვითონ გემოთ. მაგის გარდა მოიბრაწება რაღაცა სხვანაირ ფაქტურას გაიგებს. ეს რა თქმა უნდა აქ იმის გარდა ბულიონის გარდა ჩვეულებრივი წყლითაც შეგიძლია გააკეთო. ეგრეთ რომ უკვე ანუ ადუღებული წყლად ხელი წყალი დაასხათ, ჯობია, მაგრამ როცა გააქვს ანუ იდეაში არაფრისგან არ გავაკეთე, ეხლა მე ეს ბულიონი რა რაც ხონდა აფილოს ანთალები, ოხრაფუშის რევირები და უფრო მეტ არომატს გიტოვოთ საბოლოო ჯამში. ეს აძლევს იქნება ძალიან გამოვა ძალიან არომატული. ძალიან ამაზე მაგალითად კიდე ერთი ისაა რომ თქვა ძალიან ბევრი სრო არ მოგივიდეს წყლის დასმა რომ მე არ გადაგეხარჯოს ბრინჯი, ანუ მე დაახლოებით ვიცი რა უკვე რამდენი უნდა დავასხო. ამ რაოდენობაზე რომ არ გადაგეხარჯოს, ისედაც მეც ეგრე ვშევებით ხოლმე ხანდახან ამატებ რა რაღაც დონეზე შეამოწმებ. რომ დაშრება, ხო რომ დაშრება თუ არა კიდე ჯერ ბრინჯი მოხარშული და ამატებ. კი ბატონო. არანაირი პრობლემა. შემთხვევაში რუსულ არაფერს ვერ დავამატებ. არა, ხომ ეს თავის გემოს უკვე მიცემს, მე თქვა ბულიონი თუ არ გაქვს ბევრი, შეგიძლია წყალიც დაამატო თავის თქვა. თავარია ის უკვე თავისას იზამს რა. გასაგებია. ყველაფერი ჩემი ფავორიტი კერძი ალბათ ეს იქნება. ხო, ამასთან არ მოუხდება მე კიდე ბოლოში თქვა ისე იგივე ნებისმიერი მაგარი ყველი რომ დაახეხო ან თუნდაც არა მაგარი დაფიცად
უფრო მეტად ხო ალბათ მე პირადად მე რაღაც როგორც არის ვთქვათ ან პარმეზანი ან ქართული კალპი ან რაღაც ეგეთ გამშრალი გუნდაც თუნდაც და კიდე ისეთია ძალიან სპეციფიურია სულგუნიც ალბათ არ იქნება მაგის გარდა კიდე არის ძალიან ბევრი ვთქვათ ქართული ყველები თუნდაც მშლი და რაღაც სხვადასხვა ქართული ყველები არის რომელიც ვთქვათ ყოველდღიურობაში არ ვიყენებთ მაგრამ შეიძლება რომ გამოვიყენოთ კი ბატონო შეგვიძლია გადავიდეთ მანამდე მომზადოთ პასტას ან რაც მაგ ხარშება კი ბატონო ყველაფერს ერთად მე განახებთ და დავაგემოვნებთ აი გადავიდეთ უკვე პასტას მომზადებაზე პასტის გაკეთებაზე ანუ მე რაც ვამბობდი რომ ჩემთვის ძალიან ისეთი რა ქვია თერაპიული პროცესი არის ხო არაფერი აგლიჩავ მას ცოტა პასტას ანუ ერთ-ერთი ბევრი სხვადასხვანაირი შეგვიძლია არ არის უბრალოდ პასტა გააკეთო ერთ-ერთი მაგალითად მე რომელიც შეგვიძლია რა სხვადასხვა ფორმები გავაკეთოთ ეხაც და ისე ჩავკაროთ და ეს მარტივ მეთოდი არის მაგ დაჭრილი და ამგვარად ანუ თან ეს ისე გამოდის რომ ფორმა ისეთი აქვს რომ соуსაც კარგად დაიჭერს მერე აი ესე ხო აი და ისეთი ფორმა გამოდის რომ соуსაც და კარგად დაიჭერს ხელი არის ადვილად კეთდება და ნუ აი უმარტივესი გასაკეთებელი პასტა არის რა ვთქვათ ეს უედვილესია ეს ცომი შეგიძლია გქონდეს მომზადებული წინასწარ მომზადო შედო მაცივარში შეინახო და ვთქვათ მე იმის მიხედვით ინე პორციულად გააკეთო შეგიძლია რაღაც რაოდენობით წინასწარის გამზადო დაყარო და ცოტა გამოშრება და შეგიძლია ეგრეც გამოიყენო შეგიძლია ეს გამზადებულები მაცივარში შედო ახან ვთქვათ ამას ბევრი კვერცხი აქვს და ესაჯავია მან ცოტა მაცივარში იყოს და ამ შემთხვევაში ხა ამას соуსაც რაც გავუკეთებ, აი დღეს რო გავუკეთეთ ცივ სუპი, იმ ცივ სუპს პირდაპირ როგორც არის ტაფაში ჩავასხავთ, დავაშრობთ და ეგ დამშრალი соусია უკვე რა. ანუ ეგ რომ არ გქონდეს გაკეთებული, ვთქვათ უბრალოდ მარტო პამიდორი რო დააბლენდერო, ბაზილი აი გარი ყველაზე კლასიკური ვთქვათ იტალიური соуსი და ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი დაბლენდერებული პამიდორი, ბაზილიკი და თუ გაქვს რომელიმე ისე ყველი მოახერხო. კიდევ ერთხელ აქცენტი გავაკეთოთ, არა ტომატი კონსერვირებული, ბუნებრივი საკვები, ანუ ბოსტნეული პამიდორი უნდა დავაბლენდეროთ და გამოვა უგემრიელესი და არას ის რომ თქვა ტომატს მიირთმევენ და მე გულძმა ვაწუხებთ და რაღაცები ყოველთვის ანუ შეიძლება მაქსიმალურად ორგანული ბუნებრივი საკვები მიიღოთ. რასაც ჩვენ ვცდილობთ რომ განახოთ ახლა რა მარტივია ეს ყველაფერი. აი თითქმის მივედით უკვე ფინიშთან, ბოლოსთან. ერთი რასაც შვები ახლა აქ უკვე ბრინჩი უკვე როცა ჩააქრობ, მაშინ უმატებ კარაქს რომ ეს წყლის მაგივრად კონდეს უფრო რაღაც კრემისებრი კონსისტენცია, соуსის კონსისტენცია და იყოს უფრო ეს რა ქვია. ალ ვთქვათ არის რაღაც არის საერთოდ ბოლოს ეს კარაქის ჩაგდება ყოველ ეტაპზე უკვე გემრიელებს თან ხო კარაქი მე ძალიან მიყვარს და თან იმასაც ძალიან გემრიელებს ეგეც ეგ არის უბრალოდ უნდა შევამოწმოთ როცა ბრინჯი არის გამზადებული თავისო მორჩება კარაქი კი ბატონო შეგვიძლია გადავიდეთ თქო ეს რა არის ეს არის ჩვენი გაკეთებული პამიდორის სუპი რომელსაც ჩავასწავ და რას ვაკეთებთ ამისგან? ეს არის соуსი, ამას ცოტა ვაცდით რომ დაშრება და მაკარონი რომ მოიხარშება, გადმოვიტანთ ამ соуსში რომ რაღაცა პრესკანის მრავლმოწმული მაკარონი რომ არის ხო. ანუ დააკვირდებოდით ალბათ რამდენი თქვა უკვე გამოყენებული საკვები დავაბრუნეთ ხო და სხვადასხვა გამოყენება მოუძებნეთ ამას რაც ძალიან გემრიელი გამოდის ყველაფერი. აი უბრალოდ მართლა რაც არის ესა ძალიან მნიშვნელოვანია, აი პატარაზე ფანტაზია გახსნა რომ უბრალოდ დაფიქრდე და აი თქვა ეს ერთი მეთოდია გაკეთების, მაგრამ აი მართლა რაც მანამდე ვამბობდით რომ არა გაქვთ თქვა გაკეთებული ისა და პამიდორი პირდაპირ და დაუმატე 1-2 საკვე და ეგ ცოტა სამუაშრობ და соуსია უკვე. მარტივად არის. ასევე რა სხვა რაღაცა შეგიძლია
ბევრ სხვა რაღაცას შეგვიძლია ანალოგიურად ეს შეგვიძლია ამასობაში სანამ ესეც დაშვება აქ ჩვენი მაკარონი ჩავყაროთ ალი ადუდა ჩავყრით მარილს კი ბატონო ხო ძალიან ბევრგან არის რომ ანუ ამ მაკარონის იმაზე ჩაყრაზე რა თქმა უნდა სანამ სწავლეთი იყო რომ ზეცას ასხავენ ხოლმე წყალში რომ იდეაში არ შეიძლება მაკარონი თუ რაღაცა და ეგრე ისეთი მაინც ზემოთ ექცევა მაკარონი წყალში არ შეიძლება წამოვიდუდება ცოტა მარილს შავყრით და მე უკვე ჩავევით წყალში მაკარონს ჩვენი მომზადებული მაკარონი შავყრით მოურევთ და თან ამ ჩვენ მომზადებულ მაკარონს კიდევ უფრო ნაკლები დრო ჭირდება ბევრად ვიდრე თქვენს გამშვალ მაკარონს ეს დაახლოებით 3-4 წუთი დაახლოებით გამზად არის. გასხდება ამ соуსი რო გასკელდება ის უკვე წყალი რო ავხდება გასკელდება ამ соуსი მაკარონის რომ მოიხარშება. გადმოვიტანთ უბრალოდ მაკარონს პირდაპირ აქვე აფაშივე. აი ეს რაღაც გავერთნე მე სხვადასხვა ფორმები გავაკეთე. და ამასაც მე პირადად აქაც იგივეს ვაკეთებ, რაც იმ ვარიანტში, ბოლოში ცოტა კარგს ვაკეთებ, რომ ცოტა შეასკელო. კიდე ერთი რაღაცა ვთქვათ, რაც კარგი არის, გაკეთებაც კარგი არის, სულ ცოტა წყალი, სადაც მაკარონი იხარშება და ის წყალი რო დავასხათ, იმიტომ რომ ამ წყალში იხსნება საფრამებელი. დავით ქვილიდან და მე უფრო აი ამ соуსის ცოტა სკელ კონსისტენციას აძლევს უფრო მეტად რა. კი ბატონო. აი ერთადერთი ეს ამოდუხდეს ცოტა ის გათხელდეს და შეგვექნება თავისი соуსით. და უკვე განახებთ ყველაფერს სრულად მომზადებულს, გაფორმებულს. ამაშიც შევავდეთ აი სულ ბოლო წამს უკვე რომ აი გამოვთავები შევავდეთ. ეს ჩვენი დასრულებული ვარიანტი, ანუ ჩვენი სადილი ვახშამის მიქსი არის, ანუ იმიტომ ვაკეთეთ ერთად, რომ შეგვიძლია ჩვენ თქვა შუა დღესაც მივირთვათ და საღამოსაც მივირთვათ იგივე რაციონი, მთავარია რომ ანუ ცილა იყოს, ნახშირწყალი იყოს, თქვა იგივე ბრინჯის სახით ბურღულეული ან მაკარონის სახით, რომელიც მოამზადა ზუკამ აქვე, ეს მაკარონი ბოსტნეული რომელშიც ხილიც ურევია ანალოგიურად და ერთადერთი დავამატებ იმას კიდევ ერთხელ რომ თუ ნახშირწყალი მაგალითად თუ ცოტა წონასთან პრობლემა გვაქვს ცხიმი გვაქვს მეტი მოერიდეთ საღამოს ძალიან ბევრი თქვათ მაკარონის ან ძალიან ბევრი ბრინჯის ჭამას ცოტა შეიძლება მაგრამ ძალიან ბევრი მაინც და მაინც კარგი არ იქნება ერთი რაც მინდა მე დავამატოთ თქვათ სალათას როცა ვაკეთებდით რაც მაშინ არ მithors და გამორჩა არის რომ სალათას კიდე დავამატე ქიშმიში რომელიც სადღაც 5-10 წუთი დაახლოებით ქონდა უბრალოდ ზმარში გაჩერებული და ძალიან კარგი მასაცლებს ქემიკას საღამოს რა. შევაჯამოთ ეს ყველაფერი, არის უგემრიელესი, არის უმარტივესად გასაკეთებელი და მადლობას გიხდი ლუკაშენ ამ ყველაფრის ჩვენებისთვის ჩვენთვის და მე მგონი რაღაცაში დაგეხმარებათ, კი არა და ბევრ რაღაცაში დაგეხმარებათ ეს თქვენ მარტივად იმის გამო რომ თქვათ აგიხსენით ძალიან მარტივ ენაზე ვთქვათ, რა უნდა მივირთვათ, რა დროს, რა უნდა მივირთვათ და ორივე ვარიანტი განვიხილეთ, ვთქვათ, ცხიმის დაკლება ვისაც გინდათ და ვთქვათ, ჩვეულებრივი სპორტსმენი, რომელსაც მასის მატება გინდათ, ან ვთქვათ, უბრალოდ არ გინდათ მატება, ამის ყველაფერი გავიარეთ, ეს ყველაფერი და შევაჯამეთ ეს ყველაფერი. კიდე ვთქვათ, მე რასაც ავამატებდი ერთი რაღაცა რა ჩვენთვის ეს ან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ფილოსოფიას ეგაა და ძალიან უხარ მომის ამას ვაკეთებ იმიტომ რომ ვიქით ეგია რომ რა შეიძლება მეტმა ადამიან არ ამართოთ სპორტსმენად ახალგაზრდა იმიტომ რომ ყველა ბევრ არ ვიცი უფრო საუბარსაც აქვს იმ სპორტმა განხილოთ კვების და არ არის მართლა ეს სპორტსმენისთვის და არის კიდევ უბრალოდ აი მართლა პატარაზე ფანტაზიის გახსნას თუნდაც თევზს რასაც გავუკეთეთ გულში ეგ შეგვიძლია გამოვიყენოთ სენდვიჩისთვის სენდვიჩზე პირდაპირ თოცხლად გადასასვლელად და ანუ გავიმზადოთ თქვათ ეგეთი ლანჩის ყუთი რომელსაც თან წავიჭერთ და სალათი ან რომელსაც
დრესინგს თალკი გავაყოლებ და მოვასხავთ. სენდვიჩი მაიონეზსაც იგივენაირად გამოიყენებ სენდვიჩისთვის და ყველაფერი უმარტივესი არის. ეგ უბრალოდ ცოტა ფანტაზიის გაცნა უნდა და კარგი პროდუქტების მოდიოდა. და საბოლოოდ შესაჯამებლად მივირთვით ის, რაც ხეზე იზრდება, მიწაზე იზრდება, მიწის ქვეშ იზრდება, მიწაზე დადის, ცხოველურს გულისხმობს, ზღვაში დაცურავს, რასაც ბუნება გვაძლევს, მაქსიმალურად შეეცადეთ მივირთვათ ის და არა ის, რაც თქვა შეთითქმული არის ადამიანის მიერ. ნატურალურად, მაქსიმალურად ნატურალური მივირთვათ ყველაფერი. დაგაგზავნებოდეთ, იმედია დაგეხმარებით ამ ჩვენი ნახევარით თქვენ სპორტულ კარიერაში და ალბათ წარმატებას გისურვებთ. ნახვამდის.